ადვოკატი შალვა ხაჭაპური 7 ნოემბრის მოვლენებთან დაკავშირებით პროფესიონალურ გამოძიების აუცილებლობაზე საუბრობს. მისი თქმით, არსებობს შესაძლებლობა, რომ ყოფილი მაღალჩინოსნების მიმართ 7 ნოემბრის გარდა სხვა დანაშაულებებს გამოიკეთოს. შალვა ხაჭაპური 2007 წლის ნოემბერში ბადრი ბადარგაჩვილის შტაბის უფროსი და ადვოკატი იყო, თუმცა, როგორც თავად აცხადებს, ახალი ხელისუფლების პირობებში ის არ დაუკითხავთ, მიუხედავად იმისა, რომ გამოძიებისთვის არაერთი საინტერესო ინფორმაცია აქვს. ამ ყველაფერს ჭირდება ერთადერთი რამ გამოძიება. თუ ეს დარჩება ისე დონეზე, როგორც ბაჩუახალაიას ვაშლის გამოძიება იყო, ჯამში მივიღებთ გამამართლებელ განაჩენს სააკაშვილზე. მაგრამ თუ ამ საქმეზე ჩატარდება პროფესიონალური დონის გამოძიება, მაშინ ჩვენ არა მარტო 7 ნოემბრის მოვლენებთან დაკავშირებით ფაქტებზე გავართ, უამრავი ფაქტები